Amerikis სახელმწიფო დეპარტამენტის აგარიში საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული ვითარება ავგან მუხთარლისა და რუსთაველის საქმეები მოხდა. Ადამიანის უფლებების შესახებ გამოქვეყნებული ყოველწლიური დოკუმენტი მედია სახელმწიფო მდივნის მოვალეობის შემსრულებელმა გააცნო. 2017 წლის შეჯამებისას სახელმწიფო დეპარტამენტის დემოკრატიის, ადამიანისა და მშრომელთა უფლებების შემსწავლელმა ბიურო მედიის თავისუფლების საკითხს განსაკუთრებული ყურადღება დაუთმო. Ანგარიში აღნიშნულია, რომ სამი ტელევიზიის იმედის, მაესტროსა და GDS-ის შერწყმას, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლობის როლის შეცვლა საბოლოო ჯამში მედია პლურალიზმის შემცირება მოჰყვა. Ანგარიში ასევე საუბარია ეგრეთ წოდებულ გამყოფ ხაზთან ოკუპანტების მიერ მოქალაქეების გატაცებასა და მკვლელობებზე და ლგბტ საზოგადოების წარმომადგენლების მიმართ ძალადობის ფაქტებზე. მნიშვნელოვან საკითხებს შორისა ავგან მუხთარლის გადაცების საქმეში სახელმწიფო სამსახურების სავარაუდო მონაწილეობაც. But instead, send a memo to Washington. Tuesday, see you.